25-ე ეროვნული ჩემპიონატის ლიგა 3-ის ტურნირის მორიგი 13-ე ტურის ფარგლებში ზესტაფონმა დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე თბილისის საფეხბურთო კლუბ მერანსო მასპინძლა. აუტსაიდერთან შეხვედრა უშეღავათო ბრძოლებით დაიწყო. მასპინძლებმა წინ გასვლა კი 35-ე წუთზე შეძლეს. გიორგი სამხარაძისა და შოთა ფანცულაიას სწრაფი კომბინაცია საჯარიმოში დასარტყმელ პოზიციაზე მყოფმა გიორგი წიქარიშვილმა მესამე ლიგაში თავისი სადებიუტო გოლით დააგვირგვინა და ზესტაფონი წინ გაიყვანა. შესვენების შემდეგ თამაშის განახლებისთანავე 47 წუთზე ანგარიში თანაფარდობა აღდგა. გოლი აკაკი ახლედიანმა გაიტანა. მატჩი ამის შემდეგ აღარაფერი შეცვლილა, გარდა იმისა, რომ როგორც ზესტაფონის ოფიციალური გვერდიდან ვიგებთ, მსაჯმა უხაში თამაშისთვის ორივე გუნდიდან ფეხბურთელები გააძევა. საბოლოო ანგარიშის მიხედვით ზესტაფონმა და მერანმა ქულები გაიყვეს. მორიგ შეხვედრა ზესტაფონი 5 ივნისს გამართავს. გუნდი თბილისის ვარკეთილს ეწვევა. შეხვედრა 17 საათსა და 30 წუთიდან დაიწყება.